საქართველოს პარლამენტს როლანდ ახალაია სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემის საკითხის განხილვის კონსტიტუციური უფლებამოსილება და სამართლებრივი პროცედურები არ აქვს. ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი. დავით უსუფაშვილის განცხადებით პარლამენტარებს აბსოლუტური იმუნიტეტი აქვთ, რაც 2010 წელს სისხლის სამართლის კოდექსში შეტანილმა ცვლილებებმა გამოიწვია. პარლამენტის თავმჯდომარე აღნიშნავს, რომ გადაწყვიტა პარლამენტის ბიუროს მიმართოს, რათა ამ ცვლილების დაჩქარებული წესით გასაუქმებლად კანონპროექტის ინიცირება დაუყოვნებლივ მოხდეს. საკანონმდებლო ცვლილების აუცილებლობაზე საუბრობენ საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებიც. თავარი გადასაწყვეტი არის, რომ სისხლის სამართლის კოდექსი დაუახლოთ იმას, რა ქვიან, კონსტიტუციას, თუ კონსტიტუცია მოვიყვანოთ სისხლის სამართლის კოდექსთან შესაბამისობაში. ეს ყველა შემთხვევაში ეს არ ცვლის არაფერს ახალაია როლანდ ახალაიასთვის. უბრალოდ ლაპარაკი იქნება მეთოდზე, როგორ მივცეთ თანხმობა პროკურატურას, რა ფორმით მიეცეს თანხმობა, რომ განახორციელოს კანონიერი მოქმედებები თუნდაც დეპუტატის მიმართ. ცხადია, რომ არსებობს კონსტიტუციის ჩანაწერსა და სისხლის სამართლის საპროცესო კოდექს შორის გარკვეული კოლიზია. კონსტიტუციით არ ჭირდება საქართველოს პროკურატურას სისხლის სამართლის პასუხისგებაში, ანუ პირის ბრალდებულად ცნობისთვის პარლამენტის თანხმობა შეუძლია განახორციელოს, თუმცა რამდენადაც ეს ჩანაწერი დარჩა საპროცესო კოდექსში და აღარ არის კონსტიტუციაში, ამიტომ უნდა მოხდეს სწრაფად ინიცირება და დაჩქარებული წესით კანონპროექტის წარდგენა. ეს ამ კვირაში მომზადდება. საპარლამენტო უმცირესობის შეფასებით საკანონმდებლო ცვლილებები პოლიტიკური დევნის ახალ ტალღას უკავშირდება. მართლა სამართლინობა პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება უსუფაშვილმა ბრძანა. საქართველოს პარლამენტის წევრს არ ჭირდება არანაირი დაცვა სამართლებრივი დევნისაგან, სამართალდამცველების უკანონო ქმედებებისაგან და ამისათვის ნებისმიერი ჩანაწერი, რომელიც თუ კონსტიტუციაში არ არის, სხვა კანონში არის, არის არაკონსტიტუციური. ეს არის სრული აბსურდი. ძალიან ცუდია, თუ ვინმე ფიქრობს, რომ დღეს ეს ნორმა უნდა გაუქმდეს. მე ვფიქრობ, რომ ამით ბატონ უსუფაშვილს უნდა წარმოაჩინოს თითქოს ის არაფერ შუაში არ არის პოლიტიკურ დევნასთან. ეს პოლიტიკური დევნა ხორციელდება მის მიღმა, პარლამენტი კავშირში არ არის, პირადად ის ამას ჩახეთ. არ გამოვა ბატონ დავით. ბატონ დავით უსუფაშვილს არ უნდა ეშლებოდეს, რა არის ანტიკონსტიტუციური და რა არის კონსტიტუციური ნორმა. კონსტიტუცია განსაზღვრავს ზოგად ჩარჩოს პარლამენტის წევრის იმუნიტეტთან დაკავშირებით და ითხოვს პარლამენტის თანხმობას დაკითხვის და დაპატიმრების პროცედურებთან დაკავშირებით, მაგრამ იმავდროულად სისხლის სამართლის საპროცესო კანონს, ისევე როგორც სხვა უამრავ კანონმდებლობას, აქვს უფლება და კანონმდებლობას აქვს უფლება დააკონკრეტოს კონკრეტული საკითხი. პარლამენტის დღევანდელი ხელმძღვანელობა თავმჯდომარეს ცდილობს პასუხისგებლობა აერთგვარად პასუხისგებლობა აერიდოს იმ დევნაზე პარლამენტის წევრების მიმართ, რომელიც პრაქტიკულად უკვე დაწყებული არის. საქართველოს მთავარმა პროკურატურამ პარლამენტს დეპუტატ როლანდ ახალაიას მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყებისა და ბრალდებისთვის თანხმობის მისაღებად მიმართა. უწყების ცნობით საქმე ეხება როლანდ ახალაიას სამეგრელო ზემოსვანეთის საოლქო პროკურორად მუშაობის პერიოდში მის მიერ ჩადენილ სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტებს. როლანდ ახალაია ბრალს არ აღიარებს და პოლიტიკური ნიშნით დევნაზე საუბრობს.